გამარჯობა ყველას. ახლა გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა ეს სპონტანური პატარა მოკლე ვიდეო და ამ ვიდეოს მეშვეობით მინდა, რომ ჩემი დიდი გულის ტკივილი გამოვთქვა იმ საკითხის გამო, რომ მარიამ ნანობაშვილი, მარიამ ბლანკი, რომ ჩვენს გვერდით აღარ არის. მე დავაკვირდი ჩემ თავს და ისეთ პიროვნებათა რიცხვს მივეკუთვნები, თუ კი გული მეტკინება, რომ მაშინვე კამერის აღება ხელში არ შემიძლია და მაშინვე საუბარი და ჩემი ემოციების გამოხატვა. ეს ცოტა რამოდენიმე ხნის შემდეგ არის შესაძლებელი. ამიტომ ძალიან მინდოდა ამ დღეებში ჩამეწერა ამ თემასთან დაკავშირებით ვიდეო, მაგრამ ემოციურად არ ვიყავი რაღაცნაირად მზად. არც მინდოდა, რომ ჩემი თავისთვის ეს დამეძალებინა. ეხლა რატომღაც გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა ეს ვიდეო და ესე იგი ახლა მზად ვარ ამისათვის. მოკლედ, შემოკარგებო, ძალიან გული დამწყდა, როდესაც მარიამზე ეს ამბავი გავიგე. ძალიან განვიცადე. მართალია, მე მარიამს პირადად არ ვიცნობდი, ტყუილს ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ მე ის YouTube-დან გავიცანი. ერთ-ერთმა მისმა კომენტარმა მიიქცია ჩემი ყურადღება და შემდეგ მე გადავედი მის არხზე, გავეცანი მის არხს და როდესაც დავინახე, რომ თავისი ვიდეოებიდან გამომდინარე, რასაც ყვებოდა, რასაც აჩვენებდა, რა თქმა უნდა, როგორც ალბათ ყველა თქვენთანგანს, მეც ისეთივე გრძნობა დამეუფლა, ძალიან დამენანა, რომ ესეთ ახალგაზრდა გოგოს ხელის ამპუტაცია ჩაუტარდა, ხო? ძალიან ისეთი თემა, ზუსტად ეს დიაგნოზი ჰქონდა დედასაც და მე ის ზუსტად მეათე კლასში ვიყავი, როდესაც დედა სწორედ ამ ვერაგი დაავადების გამო დაუკარგე. და ჩვენ ადამიანები, სადაც ახლოს ავართ ერთმანეთთან დაკავშირებულები, ყველა და განსაკუთრებით კი ის ადამიანები, რომლებსაც ერთი და იგივე ტკივილი განგვიცდია ან განვიცდით. და მარიამის შემთხვევაში ეს იყო, რომ მან ხელი დაკარგა ამ ავადმყოფობის გამო და მე ძალიან უცებ მაშინ, სადღაც 9 წელში წავიდა დედა ჩემი ჩვენგან. და ეს თითქოს აი ამ მარიამის ტკივილს, აი ამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, კიდე უფრო ძალიან, როგორ გითხრათ, ვიზიარებდი და განვიცდიდი მასთან ერთად. და მამა, როგორც მოგეხსენებათ, მე კორონას დროს დამეღუპა 2020 წელში და ჩასვლა ვერ შევძელი მამასთან, რომ გამომშვიდობებოდით მე და ჩემი, და სამწუხაროდ მაშინ ფრენები არ იყო. და მამას დიაბეტის გამო ცალი ფეხი ჰქონდა ამპუტირებული და მოკლედ, მე და მარიამს მსგავსი ტკივილი გვაერთიანებდა, მოდი ასე ვთქვათ. მე არ ვიცი ხა მარიამმა რამდენად იცოდა ეს ჩემი ისტორიები ჩემ მშობლებთან დაკავშირებით, რადგან როგორც გითხარით, მე მას პირადად არ ვიცნობდი, მაგრამ ეს ჩემ არხზე მონაყოლი მაქვს ეს ყველაფერი და არ ვიცი მარიამი რამდენად იცნობდა ამ ჩემს მოყოლილ ისტორიებს, მაგრამ მე აი ამ ყველაფერი ჩემი ოჯახის, ჩემი მშობლებიდან გამომდინარე ძალიან განვიცდიდი მარიამის ტკივილს და ვიზიარებდი მის ამ ყველაფერს და ძალიან გულშემატკივრობდი და ისე მეგონა, რომ მან ეს მისი დაავადება დაამარცხა, ჩემოკარგებო, ისე მიხარო და ისე გულშემატკივრობდი, რომ მან მის დიაგნოზს მოერია და ის ძალიან მიხარო და რომ ესე გმირულად
იტანდა ამ ყველაფერს და ვიფიქრე, რომ მან მისი დიაგნოზი დაამარცხა. მე ეს ნამდვილად მექონა და ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს ამ მოკლე ხანში მოხდებოდა და უცებ იმას გავიგებდი, რომ ის ჩვენს გვერდით აღარ არის. ძალიან აი გული ჩამწყდა, რომ იტყვიან, ძალიან. კიდევ ვიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ მე მარიამს პირადად არ ვიცნობდი, მაგრამ YouTube-დან გავიცანი, მე გავიცანი მის YouTube არხს და ძალიან ხშირად უყურებდი ხოლმე მის რჩევა და რიგებებსაც ყურად ვიღებდი და ძალიან მომწონდა მისი არხი. და ახალ ვიდეოს რო გამოუშვებდა ხოლმე ძალიან მიხაროდა. ჩვენი ინსტაგრამები ქონდა გაცვლილი და ხანდახან წერდით ხოლმე ერთმანეთს და დაგეგმილი იყო მომავალში, რომ ჩვენ ერთმანეთი უნდა გაგვეცნო, მაგრამ ეს სამწუხაროდ არ შედგა. ძალიან მწუხარ ამის გამო, რა თქმა უნდა. მე მესმის ახლა მარიამის დედა თუ რა დღეშია და რასაც განიცდი ამ ყოლაფრის გამო. ჩვენ საბოლოოდ ყველა სიკვდილის შვილები ვართ, მართალია, მაგრამ აი ეს ყველაფერი, ესე ნაადრევ ასაკში რომ მოხდება, ძალიან დასანანია. ასე დროს ძალიან ძნელია შესაფერისი სიტყვების შერჩევა, მაგრამ ასე დროს სულიერი თანადგომა ძალიან, ძალიან უადვილებს ადამიანს ამ ყველაფრის გადატანას. ძალიან მიჭირს სიტყვების შერჩევა, სწორი სიტყვების შერჩევა და ამ დროს არ არსებობს სწორი სიტყვები. უბრალოდ ამ დროს გულით გრძნობს ადამიანი ყველაფერს, თუ რამხელა ტრაგედია მოხდა. მაგრამ როგორც იცით, ადამიანი ჩვენ მაინც ყველაფერს ვეგუებით. ამ ვიდეოს მეშვეობით მე მინდა, რომ მარიამს გამოემშვიდობო. და მინდა მას უთხრა, რომ ის ყოველთვის ჩვენს გულებში დარჩება და ჩვენს გვერდით იქნება. მართალია ის ფიზიკურად აღარ არის ამ ქვეყანაზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ზემოდან ის ჩვენ გვიყურებს და ყველაფერს ხედავს მისი სპეტაკის სული. მე ვამაყობ მისით, რომ მან კიდევ იმდენი შეძლო, რომ თავისი არხი განავითარა და იყო უზომოდ განათლებული პიროვნება. ესმოდა ძალიან ბევრი რაღაცები და მარტო საქართველოდი არ შემოიფარგლებოდა, იყო სხვადასხვა ქვეყნებში ნამყოფი და ძალიან ესეთი მრავალმხრივი მსოფლმხედველობა ჰქონდა, რასაც მე ძალიან მივესალმები და ვამაყობდი ამით, რომ მარიამი ასეთი იყო და იყო ძალიან კრეატიული. ყოველთვის ცდილობდა, რომ რაღაც ახალი შეექმნა, რაღაც ახალი ესწავლა, ახალს დაუფლებოდა. და ამის ნიჭი ყველას არ აქვს, ეს ყველას არ შეუძლია. ზოგი ორი ხელით ვერ ახერხებს რაღაცების შექმნას, რასაც ის ცალი ხელით ახერხებდა. მარიამ, ძალიან შემტკივა ჩემო გოგო გული, იცოდე. და დღეს ვიცი, რომ საბოლოო გზაზე გაგაცილეს. ძალიან მტკივა გული, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა მე ცრემლებით და რაღაცებით, აქ უკვე ცრემლებით ზედმეტია და მე ამას ეხლა ცრემლებით ვერ გამოვხატავ, როცა გავიგე მაშინ. ძალიან გული მეტკინა და ცრემლებით მომატკა თვალებზე და განვიცადე კიდეც, მაგრამ ეხლა ცრემლებით ამ ყველაფერს ვერ ვაჩვენებ. მაგრამ იცოდე, რომ ძალიან გული შემტკივა. დარწმუნებული ვარ, რომ სასუფეველში დაიმკვიდრებ ბინას და შენს დედიკოს ზემოდან ყოველთვის დაიფარო. მშვიდობით, მარია, მშვიდობით. მშვიდობით, ჩემო გოგო. უბრალოდ მეტი არაფრის თქმა არ. შვიდობით, ჩემო საყვარელო მარიამ.